ვიღებთ ახლა ტირიფის ხეს. ტირიფის ხე რაღაც უცნაური ყოველთვის ყურადღებას იპყრობდა ხოლმე. ეს შვებული ისინი რო ქონდა ტოტები და ფოთლები რაღაცა თითქოს ჩამოკიდებულიაო ძაფებივით რაღაც ესეთი შესახედაობა აქვს რა. იერსახია უკვე ნელ-ნელა ფოთლებიც გაცვენილი აქვს, იმიტომ არის უკვე შემოდგომა არის. და ყვითლდება ცვივა ფოთლები და მერე ნელ-ნელა ცარიელი ტანი რჩება რა. აი თვითონ ღეროს მივაახლოვებ, როგორი ღერო რჩება, ახლოდან შევხედოთ. აი ცარიელი ეს რჩება ეს ღერო. როდესაც გაცვიდება ეს ფოთლები და ისე ზაფხულში არის ძალიან კარგი შესახედავია რა. აქეთ ნახე ზოგი ფოთოლი მწვანე არის დარჩენილი, ზოგი გაყვითლებულია რა. აი ზაფხულში არის ძალიან კაი შესახედავი, იმიტომ სულ გამწვანებული არის მთლიანად და უფრო ისე დიდარია, დახუნძულულია ფოთლებით და ახლა ზამთარში ტირიფის ხე ვაფშე არ აღიქმება, ცარიელი ტანია ჩამოკიდებული რაღაც ზაფების მაგვარი ტოტებით რა. აი ესე დავაფიქსიროთ შორი კადრიდან. ესაა ტირიფის ხე.